როგორც ყველა მოთამაშემ აღნიშნა, რომ ეს იყო ერთ-ერთი წარმატებული და ყველაზე კარგად ორგანიზებული ტურნირი. ძალიან მოხარული, რომ 98-ში გავიდე მეორე ადგილზე. რა თქმა უნდა, მომზადება იყო ტურნირის ძალიან დიდი. ამისთვის მინდა დიდი მადლობა გადავხატო ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტს ბატონ გიორგაძეს, რომ მინდა თქვა, რომ ქართველი მოჭადრაკეები ამაკასთა წარმატებებით არა ორგანიზებულები, ამით კიდევ უფრო დასაფასებელია და მისალოცი არის ბაადურსეს ბრწყინვალე თამაში და დიდი წარმატება. მე მინდა მიულოცო ბაადურსეს ბრწყინვალე თამაში, როგორც შემოქმედებით, ისე სპორტული კუთხით და მე დარწმუნებული ვარ, რომ მის სახით ქართულ ამაკასთა ჭადრაკს ძალიან ძლიერი და ძალიან ანგარიშგასაცავი ძალა ყავს.